ძველი ტელეფონი, ძველი ხმები, ძველი გემო, ძველი ფერი, ძველი სურნელი, ძველი ჰანგები და აწმყოზე მომართული ძველი რადიო. Radio Imedis ეთერშია ძველი რადიო ნინო მეუნარგიასა და მიმინოშვილთან ერთად. ძველი რადიო. მოგესალმებით, ღია ეთერში დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. გეტყვით, რომ გუშინ 3 მარტს გაიმართა პრემია ივერიის მეოთხე საიუბილეო გალა-დაჯილდოება და სწორედ ამ თემასთან მიმართებაში დღეს ჩემი სტუმრები არიან პრემია ივერიას ჩვენი სტუმრები. დამფუძნებელი ნუგზარ ჭიაბერაშვილი, ასევე სტუმრები პრემია ივერიის ლაურეატები, ლიეტუველი პოეტები გრეტა ამბრაზაიტე და დომენიკას ნორკუნასი. მოკლედ აქვე დავაანონსებთ უკვე იმას და ვიტყვით წინასწარ, ჩვენმა სტუმრებმა ძალიან საუკეთესო, ასე ვთქვათ, საუკეთესო ჯილდოები მოიპოვეს. გრეტა გახდა წლის საუკეთესო შემოქმედი და დომენიკას გახდა წლის აღმოჩენა. ამ ყველაფერზე თავად ისაუბრებენ და უპირველეს მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. და ნუგზარ არ მინდა ძვირფასით რომ დავკარგოთ და დავიწყოთ საუბარი, ხო, პრემია ივერიათი და ჩვენს მენელს და მაყურებელს მოკლედ კიდევ ერთხელ ვუამბოთ ივერიის შესახებ. დილამშვიდობისა, ჩემს კიდევ ერთხელ უზარმაზარი პატივია და მხარდაჭერა არის ჩვენი პრემიისთვის. არა, ჩემი პრემიისთვის, არასოდეს არ ვამბობ, ჩვენი პრემიისთვის, ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ყოველი მონაწილისაა ეს პრემია, ყოველი ჩემი კოლეგისაა, მათ შორის რადიო იმედისაა ეს პრემია და შესაბამისად დავიწყეთ 10 წლის წინ და გუშინდელი დღე იყო მეათე საიუბილეო გალა-დაჯილდოება, რომელიც ძალიან საინტერესო ქვაკუთხედა და დაემთხვა ყველაფერს ჩვენი მეათე საიუბილეო დაჯილდოება. რა თქმა უნდა, მიეძღვნა მისი უწმინდესობის 90 წლის თავს საიუბილეო, აღსაყდრებიდან 45 წლის თავს, ესეც საიუბილეო თარიღია. და თქვენ წარმოედგინეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი წელს იუბილარია. კიდევ ერთხელ ძალიან ლამაზი თარიღია, 105 წლის გახდა და ზუსტად აი ამ იუბილარ დედა უნივერსიტეტის დიდ დარბაზში მოხდა დაჯილდოება და ესეც ერთგვარად ისეთი სიმბოლურიც კი მეც როგორც ძველი თესეუს ვთქვათ ყოფილი სტუდენტი და ბედნიერი რა თქმა უნდა შესაბამისად ეგ შევთანხმდით იმაზე რომ რაღაც სამკუთხედი სამებასავით შეიქმნა ჩემს გარშემო და პრემია ივერიის გარეშე და ამიტომ ძალიან ბედნიერი რომ ამ სამი ესეთი როგორ გითხრათ დამთხევით თუმცა სინამდვილეში დამთხევა არა კანონზომიერება არის კი კანონზომიერება მოკლედ როგორც ვთქვით პრემია ივერიის ჩართული არიან უცხოელები მათ შორის არიან შეშემოპირები შეავრდებულები და ყველა ის ადამიანი ვინც წეს ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა ეროვნულ, სოციალურ, რელიგიურ წარმომავლობას ვინაიდან ყოველი ადამიანი ვინც ქმნის ღირებულ ლიტერატურას უნდა მოვიდეს ჩვენთან და ეს არის საერთაშორისო კონკურსი. ესაა საერთაშორისო კონკურსი, რამაც შეიძლება ითქვას პირველივე დღიდან გაამართლა. რატომ? პირველ რიგში იმიტომ რომ მისი უწმინდესობის კლასა კურთხევით და პატრონაჟით მიდის და გაამართლა იმიტომ რომ მე ვთვლი ამ შემთხვევაში ცოტა ხმამაღალი იქნება შეიძლება ჩემი ნათქვამი, მაგრამ მომიტევოს მსმენელმა და თვითონმა თქვენდაგანმა ალბათ გაამართლა იმიტომ რომ სწორი კურსი ავირჩიეთ, რა თქმა უნდა, მოდით კიდევ ერთხელ ხას გავუსვამ და არ მინდა ეს რაღაც მუდმივად საუბრის თემად გამოდგეს, მაგრამ მე მგონია დამეწვენება ჩვენი მსმენელი რომ ესესი არის, ვინაიდან მე პრემიას როდესაც ვიწყებდით ამ საკითხებზე ძალიან ბევრჯერ მომიწია გავლა საპატრიარქოში მის უწმინდესობასთან ერთად და ფაქტიურად ჩამოყალიბდა სტრუქტურულად და სისტემურად ისეთი სწორი მიმართულება, რომ 10 წელი გაუძლო პრემიამ. აბსოლუტურად დამოუკიდებელი ორგანიზაცია, აბსოლუტურად დამოუკიდებელი პრემია, აბსოლუტურად დამოუკიდებელი კონკურსია და ეს ყველაფერი დამოუკიდებას რატო უსვამ ხაზს, რომ არ ვარ დამოუკიდებული თქვათ რომელიმე ისეთ კონკრეტულ კავშირზე, არ ვარ დამოუკიდებული რაღაც პოლიტიკურ მიმდინარეობაზე, არ ვარ დამოუკიდებული რაღაც გარკვეულ მოვლენებზე. ჩვენ ვართ თავისუფალი პრემია, ყველა შეუძლია მონაწილეობის მიღება და ალბათ ზუსტად ეს თავისუფლება აღმოჩნდა ის უმნიშვნელოვანესი ნიშანი, რომელმაც 10 წელი ძალიან ჩვეულებრივად გაიარა და მე როდესაც მივედი ბოლოს ვიყავი წინა კვირას ვიყავი საპატრიარქოში დავფიქრეთ კიდევ ერთხელ თუ 10 წლის წინ შემოვედი პირველად აქ ამ საკითხში გადასაწყვეტა და ეს 10 წელი როგორ გავიდა უბრალოდ
ვერ გავიხსენე. და დავამატებ ამასობაში, რომ 10 წლის განმავლობაში თქვენ არაერთხელ ყოფილხართ რადიო იმედის სტუმარი. თითქმის ყოველჯერზე. დიახ და მართლაც არაჩვეულებრივი კონკურსი, არაჩვეულებრივი ზოგადად წამოწყება, რაც შეეხება პრემია ივერიას, თქვენ ხართ ნუგზარ დამფუძნებელი და სულ განვითარებადი. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და მართლა ეს არის კონკურსი, რომელიც რეალურ პოეზიას ემსახურება, ლიტერატურას ემსახურება და როგორც თქვენ აღნიშნეთ, არანაირ სხვა დანიშნულება ამას არა და იმიტომაც გაუძლო 10 წელი. ალბათ, მის სწორად მივხვდი, მე მგონი ამას 10 წლის მერე მიშა. კი, და მე მგონი ახლა უკვე ჩვენ სტუმრებს უნდა დაუსვათ შეკითხვები, იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობ სასაუბროც ბევრი ექნებათ. მოგესალმებით. Good morning. Hello. მადლობა მოგზაურობისთვის. და უპირველეს ყოვლისა, რადიო იმედი მე და მიშა გილოცავთ იმ პრემიებს. Radio Imedi, congratulations, and also Miss Nino and Mr. Misha, congratulations for our. ქალბატონი გრეტა გახდა წლის საუკეთესო შემოქმედი და დომენიკასი გახდა წლის აღმოჩენა. კი ბატონო და უპირველეს ყოვლისა ჩვენ გვაინტერესებს თუ რა პერიოდი გაკავშირებთ თქვენ პრემია ივერიასთან, რა გზა გაიარეთ და როგორ ფოხდა დაკავშირება? კი, აუცილებლად მიშა ჩაერთე. კი. დავიწყოთ ამით საუბარი, ხო? Okay, from where how do you find the prize Iveria from where you have contact with us with Premia Iveria? Hello. We, as we live in Lithuania, we heard this Premia Iveria from our other writers, Violeta Šablinskaitė and Gasparas Aleksa. They were awarded. შესახებო გავიგეთო გასპარას ალექსასგან და კიდევ ერთი მწერალია, რომელიც გასულ წელს იყვნენ ჩართულები პრემია ივერიაში და იმათაც გაიმარჯვეს. So they were awarded this premia, I think 2 years ago, for translations of Georgian authors. პრემია ივერიაში გასულ 2 წლის წინ მოხდაო ჩვენიო შემოქმედებაო როგორც თარგმანის სახით. And this year, one our not a friend, but colleague, Vidas Kavaliauskas. He's professor and he works in Sakartvelo Technical University. მოკლედ ბოლოსო უკვე პროფესორი ჩვენი კოლეგა არისო, ადამიანი ვიდას კავალიაუსკასი, რომელმაც საბოლოოდ დაგვაკავშირა ჩვენ ერთმანეთს როგორც ესენი მონაწილეები. კი ბატონო. და საქართველოში მუშაობსო და მოდით ამას sorry one part I will say საქართველო სიტყვა საქართველო არა გრუზია არა ჯორჯია არა გურჯისტან სიტყვაზე ეს არის ადამიანი ვიდას კავალიაუსკასი პროფესორი რომელიც ხელმძღვანელობს საქართველოში გპ-ში არსებული ლიეტუველი კულტურის ცენტრს და ერთ-ერთი ინიციატორი იყო შეიძლება ითქვას უმთავრესი ინიციატორი რომელმაც საერთაშორისო თქო ევროკავშირში და ასე შემდეგ ადგილებზე დააყენა ეს საკითხი რომ საქართველოს ერქვა საერთაშორისო ენაზე საქართველო და ეს მიიღო ყველამ ერთხმა და უკვე დღეს ლიეტუვა ამბობს არა ჯორჯიას ან რაიმე ესეც არა საქართველო როგორ ჩვენ ლიეტუვას ისინი რა თქმა უნდა ეს უბრალოდ მე უნდა აღმენიშნა ამ კაცის პატივსაცემად და ჩვენ და საამაყოდ და ხო კიდე ისაუბროს დაამატებს რამეს So as we created anthology of young Georgian poets, The Echo, it was a good book for this premium. მოკლედ წიგნი რომელიც გამოიცა ეკო ეს იყო ერთ-ერთი გამოცემა ლიეტუველი პოეზიისა საქართველოში. დიახ და დომენიკას რას გვეტყვის? And Domenikas. Ismet? About? Yes, well, I also participated in the making of this anthology. I translated a part of the authors that are in this book. ჩემი შემოქმედებას ითარგმნა ამ წიგნში არის შესული, მართლა საინტერესო შემოქმედება აქვს. დიახ. კი ბატონო, და რას ნიშნავდა თქვენთვის ეს პრემიები, ხო? წლის საუკეთესო შემოქმედი და წლის აღმოჩენა, მოდი დომენიკეს მაგვითხრას, ხო? ხო, აი რას ნიშნავს მისთვის წლის აღმოჩენა? რა პრემია ზოგადად ეს კი ბატონო. გეტყვით, მაგას ალბათ მე უნდა გითხრათ მე. ჯერ დომენიკას მაისაუბროს. So what is prize for you? You are in this year's discovery art. What is it for you? This nomination? What it means for me? Yes. Well, first of all, it's a great honor. I mean, to
to receive an award, and especially from Georgians, which, I mean, is probably one of the most friendliest people to us. Ესეთ კონდიციონს სპეციალური ნომინაცია საერთოდ კი გამოუვიდა ესეთი შინაარსი გამოვიტანებე და შესაბამისად კარგია და მიხარია მით უმეტეს საქართველოს ესეთი როგორ ვთქვა ხარდაჭერასავით მეგობრული, მაგრამ მეგობრული არ იყო ეს დამსახურებული იყო. მე აუხსნიმე. Okay, და გრეტას შემთხვევაში? And for you? For me also, it's very important because in Lithuania there are some people, some community that know me as a poet, but in other country like Sakartvelo, Georgia, for me it's very, I'm very pleased. And of course, it's especially not for my own poetry, but for anthology, because I believe that it builds bridge between Lithuania and Sakartvelo. მოგლე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მით უმეტეს საქართველოსდანო ესეთი მხარდაჭერა და ესეთი პრიზის მიღება და შესაბამისად, რა თქმა უნდა, კმაყოფილია და ბედნიერებას გამოხატავს აი ამ თავისი მოგრძალებული საუბრით. და კი ბატონო. ერთია თარგმნა, პროზის თარგმნა და პოეზიის თარგმნა, სპეციფიური თემა, ანუ როგორ ვინ თარგმნა ეს და როგორ თარგმანი who was the translator? Nana? Surname I don't know. Translator, Our your poetry translator was Nana Devitse. Nana Devitse ქალბატონი გვარი ვერ გავიხსენე მომიტევს ქალბატონმა და მომიტევე თქვენს. ბუნებრივია, თარგმანის ძალიან საინტერესო თარგმანია. შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ შემიძლია გამოგიგზავნოთ ეს შემოქმედება და არ გითხრათ, რომ ეს თქვათ არის აუცილებლად გამოგიგზავნით ქართულად და მე თუ არ გითხრათ, რომ ეს არის ლიეტუვიდან ნათარგმნი, უბრალოდ მართლა ვერავინ ვერ მიხვდება, რომ ეს ნათარგმნი იმდენად სწორადაა, იმდენად კარგადაა ნათარგმნი. შესაბამისად, ну ამ ადამიანებაც მე უკვე ალბათ გადაამოწმეს, გაარკვიეს თავის ქვეყანაში ამის თარგმანის სიზუსტე და მაქსიმალურობა. And it's for you it was good or normal or super? Is this translator? Is this translate to your poetry? Definitely super. აი მიგითხარ, იმდენად კარგადაა მართლა ნათარგმნი და მე აქვე აღნიშნავ ძალიან მოკლედ, მაგრამ მკაფიოდ, რომ ეს ორივე ახალგაზრდა წერს შესაშურად. ძალიან ღრმა აზროვნებით წერენ, ძალიან ნათლად, ძალიან კონტური აქვთ, რასაც პირველივე სტრიქონებიდან შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორ ხატავენ, როგორ ასურათებენ იმას, რასაც ყვებიან. მის თავის საკუთარ პოეზია რა არის? პოეზია არის, რომ პრინციპში უნდა წაიკითხო და ანკარაწყალივით ჩაიაროს ძალიან სუფთად და ნათლად წარმოგისახოს ყველაფერი, დახატოს, დაახლოებით და უნდა მოვიდეს მკითხველამდე ახლოს. აი ეს ყველაფერი ამ ორი ახალგაზრდის შემოქმედებაში ძალიან ჭარბადაა და შეიძლება ამასობაში დავამატებთ, ხო ნუგზარო, ეს ახალგაზრდები, ლიეტუველი პოეტები არიან არაერთი ჯილდოს, ევროპის მრავალი ქვეყნის ლიტერატურული კონკურსების ლაურეატები და რაც შეეხება ქართულ პოეზიას, მაინტერესებს იცნობენ ქართულ პოეზიას? Yes, about it. Did you know Georgian poetry? Are you writing sometimes? And who knows? Who knows? Yeah, we know some Georgian authors, like contemporary poets as Shota Yatashvili or Pata Shamagutia. Yes, and some younger generation, of course. And also some traditional poets like Rustaveli. რა თქმა უნდა, ტრადიციული რუსთაველსაც ვისნობთ. Thanks very much. დიდი მადლობა ამისთვის. და ზოგადად რაც შეეხება მათ პოეზიას, ხო, აღნიშნეთ, რომ არა მარტო ლიეტუვაში არიან ცნობილები, ახლა უკვე საქართველოში, ხო? ევროპაში ყველგან და აი რას მე მაინტერესებს თანამედროვე პოეტის მთავარი ამოსავალი წერტილი მათი ხედვით რა არის და რაზე წერენ ზოგადად ისინი? Okay. You are famous face of your country and also in Europe and now with Georgia also. And what is it for you mean? What is it your mind in what is poetry? What are you doing? Well, your way for what you are writing. Yeah. Well, providing a definition for poetry is, I think, a task that I think the most intelligent philosophers haven't yet. This
done. ალბათ გზა არის, რომელიც უნდა იყოს ფილოსოფიურიც და შესაბამისად შემოქმედებითიც. Yeah, but to me, poetry is, I mean, it's, I would say it's a portal. It's a way of speaking, a way of conveying your ideas. ესოთ ჩემთვის პოეტობაო არისო, but so how what? I mean, კარგი, გრეტა დაეხმაროს, გრეტა შეეხმაროს. Yeah, so it's, I would It's like say, a road. yeah, ეს არის ცხოვრების გზა ფაქტიურად, რომელიცაც ალბათ ურთიერთობს საზოგადოებასთან და თავის ესე გავიგე შინაარსობრივად რისი თქმაც უნდა და რომ არის ხალხთან ურთიერთობის თავისი გზა. სწორი გზა, right way, yes, for you. გრეტა დაამატებს რამეს. Yes. Yeah. I would say simple that for me poetry is like a way of being and the way of communication. Okay, მოკლედ იგივეს ამბობს თავის გრეტაც რომ ეს არის ურთიერთობის კომუნიკაციის გზა საზოგადოებასთან. კი ბატონო, იცვლება ეპოქები, მიდის დრო. ხომ ის დამეთანხმები და ბუნებრივია, თანამედროვე მკითხველსაც თავის გარკვეული მოთხოვნები აქვს, ხო? რამდენად ფიქრობს ამაზე პოეტი, თუნდაც რამდენად უნდა იფიქროს, რომ თანამედროვე მკითხველის მოთხოვნები დააკმაყოფილოს, თუ წერის დროს დაუშვათ ამას საერთოდ არც ათვიცნობიერებს, უბრალოდ მოდის მუზა და წერს. Centuries is changing and today this generation is different all the with out of the old generation and what happening at the time what are you writing, you are writing only for a new generation or maybe some older generation also? well, times are changing, but there will always be poets. რა თქმა უნდა იცვლება დრო და ეს ყოველთვის იქნება პოეტისთვის. And there will always be people who read poetry. So naturally, we're writing for them, for people who would care enough to open the book. ჩვენ ყველასთვის წერთ, მოკლედ ვინც ყოველთვის წერთ, ყველასთვის ვინც წიგნს გადაშლის. ახალბარი ახალ თაობაზე ხო, რა იაშვილი ახსენეთ თქვენ და ახალგაზრდა პოეტები, მაგრამ მე მაინტერესებს მათი დამოკიდებულება თვითონ ლიეტუვის პოეზიის ტრადიციებთან, ხო ხდებით? ქართველების? არა, თავისი ტრადიციების მიმართ მათი დამოკიდებულება. იმიტომ რომ ეს ხო მოდის ძალიან დიდი ფესვები აქვს მათ. კი. ლიტერატურულ Okay. მოღვაწეობას. Your literature way is so long time and your countries also you have big culture Lietuva's culture is big one of literature and others also and how do you think what is your connection, what is your tradition, what are you doing for your tradition, for your literature tradition, for your historical traditions, like your poetry? Well, Lithuanian poetry has, I would say, numerous different traditions within itself, and I myself, I don't identify with a certain tradition. I simply write. That's all a poet does. Write poems. მოკლედ ძალიან მე როგორც ხვდები ძალიან მოკრძალებულად უდგება თავის ტრადიციას და შესაბამისად ალბათ ეს დიდი დამოკიდებულება აქვს რომ წერს თვითონ უბრალოდ აი ტრადიციებს არ ეხება, იმიტომ რომ ძალიან მე რასაც ხვდები მათ დამოკიდებულება ის რამოდენიმე დღე ჩვენთან არიან ძალიან ესეთი კორექტული და ესე ხელაღებით რაღაც ტრადიციებს და იმას არ ეხებიან, იმიტომ რომ ვისაუბრეთ ჩვენ ამაზე გასულ გუშინ წინ და აქვთ ესეთი დამოკიდებულება რომ არ შეიძლება თვითონ ახალგაზრდებმა ახალმა თაობამ ალბათ ეს ტრადიციაში ღრმად ჩაევრინათ. მე მათ დამოკიდებულებაში ვხედავ შესაბამისად ეს განსაზღვრავს ძალიან ურთიერთპატივისცემას. ახალგაზრდობა ძველს, მათ შორის ტრადიციას პატივისცემით ეპყრობა ძალიან და გრეტას გვეტყვის. And Greta, you? Well, in my second book, it's called Adela. I reached some topics like history of Lithuania, like wars, Second World War that had impact on Lithuanian people's mentality and everything. So, yes, and also I hold a master degree at literary anthropology and culture.
So from Vilnius University. So my main interest is Lithuanian like traditions, culture and literature. მოგლედ ლიტვური ტრადიციის და კულტურის მიმართ ჩემი ინტერესი მაქვს და ჩემი მეორე წიგნიც შესაბამისად გამოხატავსო ამ მიდგომასო და როგორც წეღანაც აღნიშნე ფაქტიურად არ არის ეს ის ახალგაზრდობა და სავარაუდო და ღრმად რწმენი მაქვს იმის რომ საერთოდ მათი თაობაც უდგება ამ ყველაფერს იმიტომ რომ მათაც გამოიერეს ის რაღაც მძიმე საბჭოთა ეპოქა მათმა წინაპრებმა და ძალიან კარგად იციან რას როგორ უნდა შეეხონ ალბათ ძალიან კარგად ასწავლა ოჯახმა ძალიან კარგად ასწავლა უახლოესმა ისტორიამ ეს 90-იანი წლების ისტორია და რასაც ხედავ მე ყოველ მათგანში შეხვედრები ბოლო პერიოდში ლიეტუვის საელჩოსთან ლიეტუველ ხალხთან მაქვს და იცით ძალიან მე ეს უბრალოდ ამას ჩემი მხრიდან დანახულს ვიტყვი და საზოგადოებისაცაც უნდა იყოს ეს გარკვეულწილად ალბათ მოსასმენი და მისაღები რომ ისინი თავის ისტორიას თავის უახლოეს ისტორიას ძალიან უფრთხილებენ ძალიან ფაქიზად იპყრობიან ძალიან მაღალ რანგში აყენებენ და წინა პლანზე აყენებენ საკუთარი ქვეყნის ყველაფერზე შესაბამისად ეს ჩვენ არანაკლები ქვეყანა გვაქვს და არანაკლები ისტორია გვაქვს და ჩემთვის ეს არის ერთგვარი სწორად მინდა ახსნა გაკვეთილიც კია იმისი რომ მე როგორ უნდა მოვიქცე ჩემი ქვეყნის ლიტერატურის და ჩემი ქვეყნის ისტორიის წინაშე და ეს ორი ახალგაზრდა არის რეალურად ნათელი მაგალითი მოდით ნუვიტყვით იმას რომ ყველაფერი ვიცით მე ტრადიციულ ოჯახში გავეზარდე მე ყველაფერი ვიცი არ ვიცი მე ვსწავლობ დღესაც კი რა თქმა უნდა და მე აი ეს ორი ახალგაზრდა ჩემთვის კარგი გამოცდილების გაზიარება ჩვენ გზრდის რა თქმა უნდა გზრდის მრავალნაირად ისე როგორც მენტალურად გზრდის გონებრივად გზრდის ტრადიციულად და ჩვენ თუ მართლა ტრადიციების შენახვა გვინდა ის რაზეც ჩვენ ვართ ფაქტიურად ქრისტიანული მართლმადიდებლური ტრადიცია და ის შოთა რუსთავი რომელიც ეგანა ახალგაზრდა მახსენა ეხლა ჩვენ უკვე მე მგონი უკვე ის ახალი სიგნალი წამოვიდა აი ამ წუთას თუმცა შეიძლება მანამდე სხვასაც ბერს აქვს ნათქვა მაგრამ წარმოიდგინეთ ის ახალი სიგნალია რომ ჩვენ რა დონის და რა სიღრმეების რა უძველესი ისტორიის და კულტურის ქვეყანა ვართ და შესაბამისად ეს პრემია ივერიის ერთ-ერთი ქვაკუთხედიც არის რომ უცხოური ლიტერატურა შემოვიტანოს ჩვენთან არა იმიტომ რომ ჩვენი არ გვაქვს ან არ ყოფნის არა ერთ შედარებითობა უნდა ქონდეს გამოცდილებისთვის რაც თქვენ ჩვენიც გაგვაქვს შესაბამისად ლიეტუურად ითარგმნა არაერთი წიგნი იგივე ვიდას კავალიაუსკასის ხელშეწყობით და აი ამ ახალგაზრდების ხელშეწყობით და ითარგმნა ლიეტუურად იგივე ეს ქალბატონი ნანამად თარგმნა კიდევ მეორე ესეთი ქართული ლიეტუურად ზუსტად ეს არის აი ალბათ ხელოვნებაც არის და ხელოვნება არის კიდევ ერთი სხვა ხელოვნება რომ ეს ხელოვნება დაინახო ხო? ნუგზარ ამასობაში მე მაინტერესებს მსგავსი კონკურსები და მსგავსი პროექტები თუ არსებობს ლიეტუვაში პრემია ივერიის მსგავსი რომ მაკითხოთ და ქართველები მიიღებენ თუ არა მონაწილეობას თუ არა და გეგმავენ თუ არა One more question in Lietuva is like this prize like this concours competitions in Lietuva like Iberia and if yes at the time if Georgian poetry will be in this project in Lietuva I don't think so that we have something similar we have mostly awards for local Lithuanian authors or just like scholarships for foreign like translators or writers but we don't have such award that include that would be poets writers painters publishers we don't have something so international ჩვენ არ გვაქვს ესეთი საერთაშორისო ყველაფერს ესეთი ფაქტობრივად განზავებული ხო ლოკალურ ღონისძიებს აკეთებენ ვიწროვ ვინაიდან ახლა მათ გუში რას ნახეს ჩვენ პოეზიაში ჩვენ პრემიაში ხო ეს იყო მხატვრობაც ეს იყო ხელოვნებაც ხელნაკეთების ლიტერატურა პუბლიცისტიკა ყველაფერი და შესაბამისად ესეთი რაღაც მრავალფუნქციური არ აქვს თუმცა აქვს თავისთავად ცხადია მსგავსი პრემიები კონკრეტული მიშა მე მგონი ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს უნდა გადავ რამის ხომ არ დაამატებენ ხო მაინტერესებს აი მათი ნამუშევრები ქართულ ენაზე თუ გამოიცემა არის ქართულ ენაზე ჩვენ სმენელებს თუ გავუშვათ დავუშვათ მათი შემოქმედების გაცნობის სურვილი თუ აქვს აი საჩილება მათი კეთილი არის უკვე პირველი წიგნი გამოცემული თუ არ ვშტები მეორე წიგნის გამოიცა და ეს არის წიგნის ქვია echo this book name is echo yes მოკლედ ეს ამ წიგნის ქვია echo სავარაუდოდ ალბათ იმიტომ echo რომ რაღაც ლიეტუვიდან echo იქი წავიდა და საქართველოსთან აქე წამოდი კი ბატონო და
აი ამ ეკოს საშუალებით შეუძლიათ გაეცნონ ამ წიგნში არის შეტანილი როგორც ლიეტუვურ ენაზე ლიტერატურა, ასევე ქართული თარგმანი არის და შესაძლებელია ამისი გასწავლა, რა თქმა უნდა, მკითხველს თუ დააინტერესებს, შეუძლიათ მოგმართონ თქვენ რადიო ეთერის შემდეგ კითხვით და დამაკავშიროთ ეს ადამიანი და ვეთქვი როგორ უნდა მიიღოს ეს ლიტერატურა და კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვა რომ ძალიან დახვეწილი ლიტერატურა აქვთ და ცდილობენ მაქსიმალურად მაღალი ხარისხში გქონდეთ ყველაფერი რაც აქვთ და იგივე თუნდაც წიგნების გამოცემის დროსაც ძალიან ნაცვლად ჩანს მათი დამოკიდებულება რომ მხოლოდ კარგს არჩევენ და მხოლოდ კარგი არის იმის საწინდარი რომ უბრალოდ ხარისხი იზრდება და ხვალინდელი ზეგინდელი მოთხოვნილება და ტრადიციის გაჩენა რომ ხარისხიანი ლიტერატურა აქვთ ალბათ უბრალოდ ეს არის წინაპირობა თორემ მერწმუნად მე ამ წიგნში რაც გადავალე თვალით რაც წავიკითხე დაბალი დონის ლექსი არ მინახავს. ყველა არის ერთმანეთზე საუკეთესო მithumetes სამორი ადამიანის. რამეს ხომ არ დაამატებენ და And did you want to talk more? რამეს ხომ არ დაამატებთ, რამე ხომ გინდათ ჩვენს დავუშვათ ქართველ მკითხველს უთხრათ. Did you want to tell Georgian peoples? Georgian writers, Georgian citizens? How do we find our stay in Georgia or No. Did you want to tell something? ანუ მკითხოს რო უთხრათ თუ ანუ როგორც წერა like write what do you want to tell Georgia? აი I შტაბეჭირებების just want to say საინტერესოა. thank you, დიდი მადლობა. Thank you. ძალიან დიდი დიდი მადლობა გუსურვებთ გრეტა, წარმატებებს. დომენიკას დიდი მადლობა. ნუგზარ დიდი მადლობა და მადლობა წარმატება თქვენ. მინდა გისურვოთ. ძალიან საინტერესო ყოველთვის თქვენი სტუმრობა, სულ ახალი რაღაცა დიაპაზონი იხსნება ხოლმე ახალი შრეები და ესეც ეთქობა მსგავსი თანამშრომლობა ალბათ გაგრძელდება და მე პრემია ივერიის გუსურვებ წარმატებებს და მრავალწლიან კიდე მოღვაწეობას და იმედია მიშა 10 წლის მერე კიდე 20 წლის იუბილეო აქ დავხვდები. რა თქმა უნდა, აქ დავხვდებით ყველანი უკლებლივი და წარმატებული. აი ხარ ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ პრემია ივერიის დამფუძნებელი ნუგზარ ჭიაბერაშვილი და ლიეტუველი პოეტები გრეტა ამბრაზაიტე და დომენიკას ნორკუნასი ვუსურვებს წარმატებებს და გეტყვით რომ გუშინ გაიმართა პრემია ივერიის 10 წლის იუბილე გალა-დაჯილდოება წარმატებები და დროებით ჩვენ კიდე აქ ვართ და სულ ცოტა ხანში ძალიან საინტერესო სტუმრებით დაგიბრუნდებით.